წინა საარჩევნო პერიოდში მართველი პარტია არაკეთილ სიმდისიერად იყენებდა ადმინისტრაციულ ორგანოებში არსებულ გავლენებს, რითაც ხელოვნურ დაბრკოლებებს უქმნიდა მის ელექტორალურ კონკურენტებს. ეს გამოიხატებოდა როგორც ფინანსური, ისე ინსტიტუციური და სამართლებრივი ადმინისტრაციული რესურსების საარჩევნო მიზნებით გამოყენების მავნე პრაქტიკაში, რა დროსაც იშლებოდა ზღვარი სახელმწიფოსა და მართველ პარტიას შორის. ძალიან ხშირად გამოიყენება ეს სქემები, როდესაც ამ კომპანიებთან დაკავშირებული პირები სწირავენ მართველ პარტიას, ხომ? ანუ რა თქმა უნდა, ჩვენ უშვებთ იმას, რომ შესაძლებელია ეს კომპანიები ზოგ შემთხვევაში არიან ძალიან გამოცდილები, ხომ? მაგრამ ზუსტად ამიტომ საუბრობ ჩვენ იმაზე, რომ მაშინ უნდა გამოიძიონ და გამოძიებამ უნდა დაადგინოს ეს ყველაფერი. ტენდენცია ის არის, რომ არასოდეს ასეთი ტიპის ფაქტები არ გამოიძიება. რატომ? იმიტომ, რომ შესაძლებელია იქ რაღაც არის დასამალი, ხომ? სხვა შემთხვევაში თუ არაფერი არ ხდება, მაშინ რატო არ იძიებენ? ამიტომ კიდევ ერთხელ, ანუ აქ უკვე ჩვენ საუბრობთ არამხოლოდ ტენდერებზე, აქ საუბრობთ სხვადასხვა შეღავათებზე, საუბრობთ ასევე იმ პირებზე, რომლებიც გარკვეულ ბენეფიციარები არიან, იგივე აწარმოე საქართველოს და სხვა პროგრამების. და აქაც აი ეს ახალი სქემა შემოვიდა ბოლო პერიოდის განმავლობაში, აქაც მნიშვნელოვანი არის, რომ ეფექტური მონიტორინგი მოხდეს ასეთი ფაქტების.